ახალციხეში კოსტავას ქუჩის 31 ნომერში პსპ-ს ბრიტანული კონცეფციის აფთიაქი გაიხსნა. ლენტის საზეიმოდ სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილემ გიორგი მიქელაძემ და პსპ-ს მარკეტინგის დირექტორმა თორნიკე გურულმა გაჭრეს. გახსნის ცერემონიალზე მიწვეული იყვნენ ქალაქისა და მუნიციპალიტეტის პირველი პირები, სხვადასხვა ორგანიზაციის ხელმძღვანელები და ექიმები. დღეს ქალაქში გაიხსნა პსპ-ს განახლებული აფთიაქი ახალი კონცეფციით, ახალი განახლებული მომსახურებით. ვულოცავ პსპ-ს წარმომადგენლობას და ქალაქის მოსახლეობას უსურვებ წარმატებას. პსპ-ს ახალი კონცეფციის აფთიაქი სამი ნაწილისგან შედგება და მომხმარებელს მედიკამენტების გარდა ბავშვთა მოვლისა და ევროპული კოსმეტიკის ფართო არჩევანს თავაზობს. ცალკეა გამოყოფილი აფთიაქის ზონა. ცალკეა განყოფილება ყველაფერი ბავშვებისა და ოჯახზე ზრუნვისთვის. დიდი ნაწილი ეთმობა კოსმეტიკურ პროდუქციას, რაც ფრანგული და ევროპული ცნობილი ბრენდების ასორტიმენტის შეთავაზებას გულისხმობს. PSP ლიდერი სააფთიაქო ქსელია, რომელიც ახალციხეში უფრო და უფრო ძალასიყრებს და უფრო და უფრო მეტ ახალ აფთიაქს ნიშნავს. ჩვენ აფთიაქი განვაახლეთ და რაც მთავარია, მომხმარებელს ყველა ადამიანს, ვინც PSP-ს აფთიაქს ესტუმრება, სპეციალური ფასები, ფასდაკრებები და საჩუქრები ელოდება. აქციები გვაქვს როგორც ბავშვთა ზონაში და ყველაფერი გვაქვს ბავშვებისთვის ფასდაკრებით, ისევე აფთიაქის ზონაში, სადაც არაერთ მედიკამენტებს ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი გვაქვს, ისევე როგორც ფრანგულ ზონაში, სადაც საფრანგეთიდან ჩამოტანული კოსმეტიკის საშუალებები გვაქვს. ასე რომ მომხმარებელს ახალციხეში ვთავაზობთ ყველაზე საუკეთესო ფასებს, იქნება ეს მედიკამენტი თავის მოვლის საშუალებებით თუ ბავშვთა პროდუქტი. პსპ-ში აცხადებენ, რომ მათთან ყველაზე დაბალი ფასებია. ყოველ სამშაბათს, ოთხშაბათსა და პარასკევს მედიკამენტებზე სპეციალური ფასდაკლება მოქმედებს. დამატებით 6%-იან ფასდაკლებას მიიღებენ პსპ-ს ბარათის მფლობელები. გარდა მედიკამენტებისა, ყოველთვის პირველ 7 რიცხვებში მოხმარებელი ფრანგული დღეების აქციითაც ისარგებლებს და ფრანგულ პრემიუმ კოსმეტიკას 30%-ამდე ფასდაკლებით მიიღებს. ადგილობრივებს პსპ-ს აფთიაქში სხვა უამრავი სიურპრიზი დახვდებათ. სააფთიაქო ქსელის ერთგული მომხმარებელია ახალციხელი ნანა ნადირაძე, რომელმაც ერთი წლის წინ პსპ-ს გათამაშებაში ავტომობილი მოიგო. პსპ-ს მომხმარებელი ვარ ყოველთვის და გვაყოფილი ვარ, ასევე გამარჯვებული ვარ პსპ-ს გათამაშების და მადლობელი ვარ ყველაფრისთვის, რაც კი ამ პრეპარატებმა ამ დონემდე მომიყვანეს. მადლობა ყველაფრისთვის. ქსელის განვითარება პსპ-ს 2017 წლის სტრატეგიის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულებაა. ამ წლიდან სააფთიაქო ქსელის მომსახურებით უკვე სარგებლობს ახალქალაქის, საჩხერის, ბაკურიანისა და დედოფლისწყაროს მოსახლეობა. ამასთან აქტიურად მიმდინარეობს რებრენდინგის პროცესი. უკვე 40-ზე მეტი პსპ-საფთიაქი მომხმარებელს განახლებული კონცეფციით ემსახურება.